ჩამეკიდოდა, მაგრამ არ ვიცი. საცხოვრებლად აი ზამთარში და ზაფხულში ამოვიდოდი ხოლმე რა, დაჩამეკიდოდა. რაც პატარა სახლი ხის ალბათ, ისე დიდი სახლიც არის. ზაფხულში ამოდი, ზამთარში წვდები შეწვია. Double ის ადგილია? მაშინ გადავეღებ. არის სწორად არეული 33 გრადუსი ახლა კარე. აი აქ არის 33 გრადუსი. აუ დეფი. ცელსიუსი. აქ შეიძლება თვითონ ადგილი. შესაძაც ნახო ნორმალური ადგილი. selfies იღებდა და selfies რა აზრი აქვს ადგაზე. გეტახ. უკაფონი მანქანა. ჰა? ფონად მანქანა ყავდა თოლი კი. სულ კატრიალებს. კი, მარტივად ტრიალებს. ეს არის Toyota RAV4, 2016 წლის მოდელია და აქვს 2.5 და ძრავი. 2.5 და ძრავი. კაი. ცოტა ხალისი. ამოვედით რომ დავტესტოთ ახლა ცხარი ჭამიაში. დადის თოვლიან და ის ადგილებში და არის ჯერჯერობით ამართლებს იმედებს და ვნახოთ თვითონ საწვავს ქალაქში წავს დაახლოებით 12-13 litrს და ისე ტრასაზე ქალაქ გარეთ 9 litrს დაახლოებით. რა ვიცი, კომფორტულია. დიდი მანქანაა, ოჯახისთვის კარგია, ბევრი ძალიან ცხოვრობთ. ნუ 16 წლის მოდელი და მონაცემიც კარგი აქვს, აი ეს მულტისაჭი აქვს, მაგალითად ვიზუალურად უფრო დახვეწილია. უფრო დიდიც არის, ვიდრე ვთქვათ წინა მოდელები იყო 2010 წლის. სალონის უფრო ლამაზია, აი ეს წინა შეცვლილი დიზაინი. ნებისმიერი რამე კრომკებზე რავი რაც იქ. ხო ეს ტელეფონზე საუბარზე ხო ჯარიმაა ახლა. უკვე. და შეგვიძლია კიდევ ესე მარტივად უპასუხოთ სპიკერზე ჩავერთოთ როგორც გვინდა რა, მთავარია Bluetooth-ით დავუკავშიროთ ტელეფონი. აქეთ სარკეების გასწორებაც ავტომატურად აქვს.
შორის კამერაც აქვს პარკინგისთვის გამარტივებული. უბრალოდ დაჭრის სალონი აქ რა და ტყავის რო ქონდეს ჯობი. ტყავის ის ადგილია? მაშინ რო გადავეღებ. ეს ხარ გავაჭერეთ. ჯერმე გადამიშვი. აბა გაგვაგონე ტურბოს ხმა. ვიცოდიო და გავი. უფრო ძლიერად? ვა. Kai. So. Куди დაიხურე არ კიდე? აქცივა? Okay. ესე იგი ეს არის 2016 წლის მოდელი Toyota RAV4 და ძრავი აქვს 2 და 5. ძალიან თბილი ძრავა. ხო, ცხელი. ანტიფრიზი აქვს და სუასხავს ანტიფრიზი. ძრავი და ნუ ზეთია. Yes.
მოგევა მას? თუ კიდე გატბიჯე. არა ძალიან ჭუჭყიანია რა, აი მოულანი მანქანა, ის მოული არ არის როგორც უნდა იყოს. ბორბლები საბურავები აქვს MSC, ზამთარი ზაფხული. რა ზომა? ზომა არ ვიცი. 18, 19. 17 მქონდა იმას, რა ქვია. მე რომ ყავდა, ამას ეკრება მეტი. გუშტელი ორი აქვს ხო? ერთი აქვს დიდი, ერთი. და ესეც ნახოთ საბარგულს. აი. აი, ამ ხალა საბარგული. ვოტევადი. სამისხატი უკან აქვს. მოგონი წინ აქვს. რა რასიც? ხო, წინ აქვს გონი. ცოტა უკან აქვს. კარგი. ნომერი რო გაძროსა. თავის ცხვირი და ეს უკანა ნაწილი ვიზუალური უფრო დახვეწილი მე ძალიან მეყვარს. სხვა წინა მოკლედ. ხელითაც ესე ანახე ხოლმე რაღაც მოგესწრით. ისინი აქ ლამაზი. ძალიან. კაპოძე სათხილამურო ის კი არ და ზევით. ხო, ზემოთ შეგიძლიათ საბარგულის ან თუ არ ჩაეტევა ზემოთ რაღაცა დავამაგროს და წავიდოთ ფილმები ხევათო. სხვა. კარგი. ფუნქციები რულზე? ან უფრთხილდები მანქანას. აი, მანქანას თუ შეგთავს? მანქანას. მულტისაჭი აქვს. ტელეფონზე დაგვირეკავე შეგვიძლია რომ უპასუხოთ აქედან ისე მარტივად. აი. რაღაც გავაკეთე. სარკეებს ავტომატურად ვარეგულირებთ, არ ჭირდება აქ რომ იყო ხოლმე ეს ძველ მოდელებზე, ხო იცი რა დაატრიალე და შეატრიალე და რაღაცა. ნუ აქ დემარეგულირე. პედალი?